მადლობთ უფალ ღმერთს, რომ გვაქვს დამოუკიდებელი ერთიანი სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფო. ეს არის საბოძვარი ღვთისა და დიდი საჩუქარი ღვთისაგან. რატომ ჩვენი ისტორია გვიჩვენებს, რომ ქართველ ერს მართალია მუდამ ჰქონდა ჩვენი დამოუკიდებელი სახელმწიფო, ერთიანი სახელმწიფო, მეფე ფარნაოზიდან მოყოლებული. მაგრამ გახსოვთ, რომ მე-19 საუკუნეში რუსეთმა დაიპყრო საქართველო და საქართველოს სახელმწიფო გაქრა, აღარ არსებობდა საქართველოს სახელმწიფო. 200 წელი. და იქამდე თქვენ მოგახსენებათ, რადგანაც დაახლოებით მე-15 მე-16 საუკუნეებში გაძლიერდა ოსმალეთის და სპარსეთის იმპერიები, საქართველოს ერთიანი სახელმწიფო დაიშალა ნაწილებად, ცალკეულ სამეფოებად, სამთავროებად. ესენი მართალია დამოუკიდებელი ერთეულები იყვნენ, ქართული სახელმწიფოებრივი ერთეულები, მაგრამ საქართველო ვერ მთლიანდებოდა, ვერ გამთლიანდა. არ იყო ამის მიზეზი პოლიტიკური გარშემო. და რადგანაც დღეს ჩვენ გვაქვს ერთიანი სახელმწიფო, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის მონოპოვარი 500 წლის სრემლის, ოფლის და ხმლის და ბრძოლის და სისხლის შედეგი და ჩვენ მადლობთ უფალ ღმერთს, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო. მართალია მისი ნაწილები არის ოკუპირებული, მაგრამ ეს არის მაინც ერთიანი საქართველოს სახელმწიფო და როგორც მოგახსენებთ, ეს არის ღვთის დიდი წყალობა და მადლი. უნდა ვთქვათ ეკლესიის დამოუკიდებლობა საქართველოს სახელმწიფოს მიმართ. საერთოდ ეკლესია ეს იცის, ვისაც წაუკითხია ისტორია, რომ შენებელი არის, მუდამ შენებელი იყო საქართველოს სახელმწიფოსი. შეიძლება ითქვას, რომ როცა იყო მომენტები ისტორიული, როცა საქართველო თქვათ ნაწილდებოდა, იშლებოდა, სწორედ ეკლესია ერთიანებდა, ამთლიანებდა. ერთი მაგალითია, მაგალითად, როცა არაბები ჩვენ შემოგვესივნენ, საქართველოს ერთიანი სახელმწიფო, ძველი სახელმწიფო დაიშალა ნაწილებად, მაგრამ შემდგომ სწორედ ეკლესიამ, თქვენ გახსოვთ გრიგოლ ხანძთელის ეპოქა, კიდე სხვა ეპოქები, შეძლო საქართველოს სულიერი გაერთიანება, საქართველოს საპატრიარქომ გაერთიანა სხვადასხვა სამეფო სამთავროები, ეს იყო მეათე საუკუნის ბოლოს და მე უკვე ჩამოყალიბდა ერთიანი საქართველოს სახელმწიფო, აღსდგა ფარნავაზის დროინდელი ერთიანი საქართველოს სახელმწიფო, მე-11 საუკუნის დასაწყისში ჰქონდა ერთიანი სახელმწიფო. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ მე-19 საუკუნეში, აი გავიდა თითქმის 1000 წელი მის შემდგომ, კვლავ საქართველოს სახელმწიფო აღარ არსებობდა, რუსეთის იმპერია როგორც ხის განადგურა საქართველოს სახელმწიფო და ისევ ეკლესიამ დაიწყო ბრძოლა საქართველოს სახელმწიფო შესაქმნელად. ეს ჩვენ არ უნდა დავიწყოთ. მე-19 საუკუნის საოცარი მღვდელმთავრები, მე-20 საუკუნის საოცარი პატრიარქები და მღვდელმთავრები სწორედ იყვნენ საქართველოს სახელმწიფოს მშენებლები. თქვენ კარგად გახსოვთ, რომ რუსეთის იმპერია იყო ძალზე ძლიერი იმპერია და რა თქმა უნდა ვერავინ გაბედავდა საზოგადოებაში, თუ ეთქო, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს სახელმწიფო. მას რა თქმა უნდა აპატიმრებდნენ, აცინბირებდნენ და სჭირდნენ. მაგრამ ერთადერთი ძალა მაშინ, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ უნდა აღადგინოთ საქართველოს სახელმწიფო, იყო ეკლესია. წარმოიშვა იდეა მე-19 საუკუნის ბოლოს, რომ ჩვენ ისე უნდა აღადგინოთ საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია. ანუ რუსეთმა ავტოკეფალია წაგართვა, მაგრამ სამღვდლოებამ გაბედა და დაიწყო საუბარი, რომ ჩვენ აღადგინოთ ავტოკეფალია. და მუდამ იყო მოთხოვნები, გაგზავნიდნენ რუსეთში საეკლესიო კრებები, აგზავნიდნენ ჩვენი სამღვდლოების კრებები, რომ ჩვენ უნდა აღადგინოთ ავტოკეფალია იმპერატორის წინაშე, სინოდის წინაშე მუდმივად. და ხალხი თქვენ გახსოვთ, რომ ეკლესიის მხარეზე იყო მაშინ ძალზე. და იქიდან მოვიდა პასუხი, მოდიოდა ასეთი პასუხი, რომ ავტოკეფალია უნდა ეფუძნებოდეს რაიმე ტერიტორიას, რაიმე მიწა-წყალს. მაგრამ თქვენ არ აგავთ საქართველოს ერთიანი ქვეყანა, არ არსებობს. არის თბილისის გუბერნია, ქუთაისის გუბერნია, ეს ორი გუბერნია არის და საქართველო არ არსებობს, პოლიტიკური საქართველო არ არსებობს, იყო პასუხი. და თუკი თქვათ მიხვდეთ ჩვენი სამღვდლოება, რომ თუკი იქნებოდა საქართველო ერთიანი რაღაც ადმინისტრაციული ერთეული, თუნდაც რუსეთის იმპერიის შიგნით, როგორ ერთიანი საქართველო, არა თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები, არამედ საქართველო ერთიანი რაღაც ადმინისტრაციული ერთეული, მას დაეფუძნებოდა ავტოკეფალია.
და დაიწყო სწორედ ამაზე ფიქრი. მსჯელობა ლაპარაკი, ეს უკვე იდეა იყო, რომ საქართველო უნდა შევქმნათ, უნდა არსებობდეს საქართველო, უნდა გაერთიანდეს თბილისისა და ქუთაისის გუბერნიები, მას უნდა მოემატოს ზაქათალას ოლქი, ცალკე იყო ადესაც ერთეული სოხუმის სამხედრო ოკრუგი ერქვა მაშინა, ესე იყო, ეს უნდა გაერთიანდეს და უნდა ჩამოყალიბდეს ერთიანი საქართველო, თუნდაც რუსეთის იმპერიის შიგნით, ანუ ავტონომიური ერთეული საქართველოსი უნდა შეიქმნას. ამას ამბობდა ეკლესია. და ამის საპირისპიროდ აქ იყო პარტიები, ძალზე გამარჯვებული, სოციალისტური პარტია, სოციალ-დემოკრატები, მენშევიკები, ბოლშევიკები, რეაქციონერები და რკვა თქვა. ეს იყო ერთი პარტია, რომელიც იყო ძალზე პოპულარული ხალხში და რომელიც სწორედ ამ იდეას ებზოდა. აი ამ იდეას ებზოდა, ეს იდეა, ანუ საქართველოს ავტონომიის იდეა ეკლესიამ გადასცა ილია ჭავჭავაძეს. ილია ჭავჭავაძე და ჩვენი ინტელიგენცია იყო საქართველოს ეკლესიის შვილები, სულიერი შვილები. ილიას მოძღვარი თქვენ გახსოვთ, იყო ალექსანდრე დიდი, მიტროპოლიტი ალექსანდრე ოქროპირიძე, ღვთელმთავარი, და ის იყო მისი მასწავლებელი, მისი მამა. და სწორედ ილიამ გაბედა როგორც ერისკაცმა ეკლესიის გვერდით, ეკლესიის თანადგომა და მან მოითხოვა როგორც საქართველოს ავტონომია და შედეგად უკვე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია ილია ჭავჭავაძე. და სოციალისტებმა სწორედ ამის გამო მოკლეს მაშინ ილია ჭავჭავაძე, რომ მან მოითხოვა დუმაში, ანუ სათათბიროში, უკვე ეს იყო მართსამართლო ორგანო რუსეთისა, საკანონმდებლო კრება, რომ საქართველო უნდა იყოს ავტონომიური. ანუ იმის თქმა მინდა, რომ საქართველოს ამ რომელიც ჩვენ დღეს გვაქვს სახელმწიფო, ამისკენ როგორ ნაბიჯ-ნაბიჯი მიდიოდა ეკლესია და ინტელიგენცია, რომ საქართველო ქონოდა. და მართლაც მოხდა ისე, რომ იმპერატორი წინააღმდეგი იყო, რომ საქართველოს ესე ეკლესიის ავტოკეფალია, მან თქვა, რომ ესე იგი მე პრინციპში წინააღმდეგი არა ვარ, თქვა რუსეთის იმპერატორმა, ამბობდნენ. არამედ ეს გადაწყვიტეს საეკლესიო კრებამ, რომელიც უნდა შედგეს რუსეთის საეკლესიო კრება. და იმ კრების ჩატარების ნებას არ აძლევდნენ თვითონ რუსეთში. კრება ვერ ჩაატარეს, ასე რომ ეს საკითხი გადადებული იყო, მაგრამ მოხდა რუსეთში თებერვლის რევოლუცია 1917 წელს, იმპერატორი თქვენ იცით რომ გადააყენეს, აი ჩვენი ეკლესიის სიბრძნე, ჩვენი ღვთიურების, ამით უსწრაფესად ისარგებლეს, უსწრაფესად ისარგებლეს. ჩვენმა ბრძენმა ღვთიურება, რომელიც მე პატრიარქები გახდნენ, მოიწვიეს საეკლესიო კრება, თქვენ გავხსოვთ 1917 წლის მარტის თვეში, 25 მარტს, სვეტიცხოვლში და გამოაცხადეს ეკლესიის ავტოკეფალია. ავტოკეფალიის აი ასე ვთქვათ, შემოქმედი იმჟამად იყო ლეონიდე, რადგან კირიონი გადასახლებული იყო რუსეთში და ლეონიდე პრაქტიკულად საქმიანობდა. ლეონიდე იყო ნამდვილი მეთაური ეკლესიის ამ დროს. 1917 წელს ის გამოვიდა აი ამ ავტოკეფალიის კრებაზე, წირვაზე და თქვა, რომ დამოუკიდებელ ეკლესიას ჩვენ გვერდით უნდა ამოუყენოთ დამოუკიდებელი საქართველო. საქართველო იმჟამად არ არსებობდა. საქართველოს ეს 1917 წელი, დამოუკიდებელი საქართველოს შექმნა 1918 წელს. ანუ 17 წელს უკვე ეკლესია იბრძოდა, იხსოვდა, რომ ქონოდა ჩვენ დამოუკიდებელი საქართველო. და მართლაც განვითარდა პოლიტიკური მოვლენები. რუსეთის იმპერია დამარცხდა პირველ მსოფლიო ომში. აქ იყო ფრონტი, სამხრეთის ფრონტი თურქეთთან. და რუსეთს ებზოდა, თქვენ გახსოვთ, მაშინ გერმანია და ოსმალეთი ერთაერთობლივი ძალით, პირველ მსოფლიო ომში ერთ-ერთი ძალა იყო და რუსეთმა თავის ძალები გაიყვანა, ჯარები გაიყვანა კავკასიიდან და წამოაყენა ოსმალეთმა, რომ თქვენ ან გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა და ხარს უჭერდა გერმანია და გერმანიაც ამბობდა, რომ აი ოსმალეთი ძალზე საშიშია თქვენთვის, გერმანიამ ხარს უჭერდა მაშინ, ჯობია გამოაცხადოთ თქვენ დამოუკიდებლობა და იქნებ ოსმალეთი აღარ შემოვა, მაშინ თბილისში აღარ შემოვიდა, თბილისის გავლით უნდა და ბაქოში ანუ მთელი კავკასიის, ამიერკავკასიის და სამხრეთ კავკასიის დაპყრობა უნდა და ოსმალეთს. გერმანიამ წენდადება წამოაყენა, რომ ჯობია გამოაცხადოთ თქვენ დამოუკიდებლობა. და მართლაც მაშინ პოპულარული პარტია იყო სწორედ ეს სოციალისტებისა და ამის სათავეში იყო ჟორდანია და რომელიც იქამდე მუდამ იბრძოდა საქართველოს წინააღმდეგ, სიტყვა საქართველოს ხსენება გზალული იყო 20 წლის მანძილზე. ანუ 20 წელი ისინი ებზოდნენ ილიას და საერთოდ ქართულ იდეას, რომ საქართველოს სახელმწიფო ჩვენ არ ქონოდა. და სწორედ ეს ძალა იძულებული გახდა, თვითონ ეს ძალა, მენშევიკები და ჟორდანია,
თუ წაიკითხა დეკლარაცია დამოუკიდებლობისა საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობისა. ანუ ის იდეა, რომელიც ილიამ წარმოთქვა, რომელიც ჩამოყალიბდა ეკლესიის წიაღში, რომელიც შემოქმედი იყო საქართველოს ეკლესია, რომ შეუნდა ქონოდა საქართველოს სახელმწიფო, უფალმა ღმერთმა აიძულა სწორედ ნოე ჟორდანიასო ხელში დაეჭირა ფურცელი და წაიკითხა, რომ ჩვენ იძულებული ვართ გამოვასხადოთ საქართველოს დამოუკიდებლობა. ასე რომ საქართველო გახდა დამოუკიდებელი. საქართველოს ეკლესიის, აი მღვდელმთავრების, სამღვდელოების და რა თქმა უნდა ქართველი ერის სურვილი აღასრულა უფალმა ღმერთმა. პირველი ჩვენი პატრიარქი იყო, თქვენ გახსოვთ, ავტოკეფალიის შემდგომ და დამოუკიდებლობას, რა თქმა უნდა, აკურთხა და დალოცა, ეს იყო კირიონი. კირიონი უდიდესი შემოქმედი ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ეკლესიის დღევანდელი მართულებისა, ჩვენი ეკლესიის მართულება ყოველთვის მუდამ, როცა ჩამოყალიბდა მეოთხე საუკუნეში წმინდა ნინოს მიერ, მეფე მირიანის მიერ, ეს იყო ეროვნული მართულება, ეს იყო პატრონობა საქართველოს, ქართველი ხალხისა, ქართველი ერისა. ქართველი ერის სულიერი გადარჩენა, თითოეული ადამიანის, თითოეული ქართველის და საქართველოში მცხოვრები ყველა ქრისტიანის და ყველა მორწმუნის გადარჩენა, რათა სულები გადარჩეს, ყველა ადამიანის სული გადარჩეს და ცხონდეს. ეს არის ეკლესიის მიზანი და ამას ჭირდება რა? ჭირდება გამართული სახელმწიფო, მოწესრიგებული სახელმწიფო, მოწესრიგებული ურთიერთობა, მოწესრიგებული საზოგადოება. სწორედ ეს სურს ეკლესიას, რომ იყოს საზოგადოება და ქვეყანა მოწესრიგებული და მთლიანი. ეს იდეა, ეროვნული იდეა არ იყო მაშინ, რუსეთმა ჩაკლა, სკოლებში ჩაკლა. ეროვნული არაფერი არ ისწავლებოდა, ქართულ ენაზე აკრძალული იყო სწავლა, განათლება, ჩვენი ისტორია იყო დაცინული, დასცინოდნენ ჩვენს მეფეებს, ჩვენს წინაპრებს და ასე აღზდიდნენ თაობებს, ასე აღიზარდნენ თაობები, ათეისტების თაობები ამან შექმნა, სწორედ აი რუსულმა განათლების, ანტიქართულმა განათლების სისტემა, საშინელი შედეგი გამოიღო მან. კირიონი სწორედ იყო კაცი, რომელიც აღუებდა ეროვნულ იდეებს, საფუძველი დაუდო ერთ-ერთმა პირველმა ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალიას, როცა ის უკვე პირველმა ჩვენმა საეკლესიო კრებამ მოიწვია ვითარცა პატრიარქი, ის ჩამობზანდა და მართლაც იყო ჩვენი პატრიარქი მოესწრო ჩვენი სახელმწიფო შექმნას, აკურთხა და დალურცვა მან, კირიონმა დალურცვა საქართველოს სახელმწიფო 26 მაისს 1918 წელს. ასევე დალურცვა მან უნივერსიტეტი, ასევე კირიონი იყო დიდი შემოქმედი, ძალზე დიდი შემოქმედი. მისი წიგნები, მისი მაგალითად იბერიის შესახებ, რომელიც რუსეთის კულტურაში რა როლი შეიტანა იბერიამ, საოცარი წიგნი, ეს ყველა ადამიანმა უნდა წაიკითხოს. ეს იგი რუსული და სლავური კულტურის ერთ-ერთი შემოქმედი, თორემ აქედან იღებდნენ დიდ ძალას და დიდ ენერგიას მხატვრები და სოფიის ლავრაში და კიდე სხვა მრავალი იყვნენ ქართველები. ასევე იყო ლეონიდე. ლეონიდე იყო უდიდესი შემოქმედი, რეალური შემოქმედი იყო საქართველოს ეკლესიის, ავტოკეფალისა და საქართველოს სახელმწიფოს შემოქმედი ერთ-ერთი ლეონიდე. და ეს, როცა კირიონი გადაასახლეს, ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, სწორედ ლეონიდე ედგა სათავეში საქართველოს ეკლესიის მოძრაობას ავტოკეფალისაკენ და ლეონიდე ყველაზე ურთულეს ეპოქაში გაუძღვა. და შეიძლება ვთქვათ, რომ აი მან ასე ვთქვათ, ტანჯული იყო, აი ჭეშმარიტად ტანჯული იყო ლეონიდე, იმიტომ რომ ის მოესწრო ბოლშევიკები, როცა ხელმეორედ მოვიდნენ რუსები და დაიპყრო 1920 წელს ხელმეორედ დაიპყრო რუსეთმა საქართველო, აი ამას მოესწრო, ამ სიმწარეს მოესწრო. და იმის წინ, აი ამ სანამ შემოვიდოდნენ თბილისში და დაიპყრობდნენ საქართველოს, ლეონიდე და სინოდე შეიკრიბა საგანგებოდ და მოუწოდებდნენ, რომ ესე იგი, უდიდესი საფრთხეგველოდება, ხალხო, ყველანი მოემზადეთ ბოლშევიკებთან საომრად, რუსებთან საომრად, მოემზადეთ, იომეთ, იბრძოლეთ, იმიტომ რომ ხალხში იყო გავრცელებული ხმა, რომ ეს უბრალოდ ხელისუფლება შეიძლება რუსეთი ჩვენ აღარ დაგვიპყრობს. რუსეთი დემოკრატიული ქვეყანა, ეს აღარა იმპერიალისტური ქვეყანა. რუსეთი ახლა პირიქითი ცდილობს, რა, კარგი სოციალური წყობა შემოიტანოს, რომ ეს იგი მიცეს გლეხებს, მუშებს თავისუფლება. ნუ ბევრი ემხრობოდა, ძალზე ბევრი ემხრობოდა და ლეონიდე მოუწოდებდა, რომ ესე არ იქნება. და მართლაც როცა შემოვიდნენ სისხლით, მახვილით ბოლშევიკები, რამდენი ხალხი დახოცეს, დახვრიტეს, მაშინ მიხვდა ხალხი, მიხვდა და დაიწყეს აჯანყებები უკვე 22-ში, 23-ში, 24-ში ამხელ აჯანყება იყო.
Арсуро, ჩვენი საქართველოს სახელმწიფოს ფუძემდებლები არიან ჩვენი დიდი წინაპრები, მათ შორის სასულიერო პირები, ჩვენი წმინდა მღვდელმთავრები, ჩვენი პატრიარქები, ღვთაებრძოლები.